ცის საკითხებში სახელმწიფო მინისტრის თანამდებობა შესაძლოა აღარ შეიქმნას. ამის აუცილებლობას ვერ ხედავს რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის მინისტრის პირველი მოადგილე, რომელმაც პარლამენტში მაღალმთიანი რეგიონების განვითარების შესახებ კანონპროექტი წარადგინა. იქნება თუ არა ეს მთის მინისტრის ფუნქციის ალტერნატივა? რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის მინისტრის პირველი მოადგილე თენგიზ შერგელაშვილი უპასუხებს ახლა ჩვენ შეკითხვებს. მოგესალმებით ბატონ თენგიზ. პირველ რიგში უნდა აღნიშნოთ, რომ საკმაოდ დიდი აზრთა სხვადასხვაობა არის მთის საკითხებში სახელმწიფო მინისტრის თანამდებობის თაობაზე. თქვენ თვლით, რომ არ არის აუცილებელი ამ თანამდებობის შექმნა. ფიქრობთ თუ არა, რომ სხვა უწყებებს შეუძლიათ გადაინაწილონ ის ფუნქციები, რაც რეალურად უნდა დაკისრებოდა სახელმწიფო მინისტრს? მინდა მოგახსენოთ, რომ ის კანონპროექტი, რომელიც მომზადდა, გაცილებით უფრო მნიშვნელოვან თემებს მოიცავს სხვადასხვა კუთხით. ის არის განაწილებული რასაკვირველია ფუნქციების სხვადასხვა სამინისტროებში და უწყებებს შორის და რაიმე აუცილებლობა დამატებითი ინსტიტუციის შექმნისა თავად ეს კანონპროექტი არ ითვალისწინებს. თუმცა შემდგომში შესაძლებელია იყოს მსჯელობა დროებით ან რაღაც გარკვეული პერიოდის განმავლობაში რაიმე ინსტიტუციის შექმნას, მაგრამ ეს არ არის დაკავშირებული უშუალოდ ამ კანონპროექტთან, რადგან საერთო სახელმწიფო მინისტრები კანონებში არ ეწერება, ამის შესახებ გადაწყვეტილებას ხალხი იღებს თავდაპირველად. რაც შეეხება ფუნქციებს, კონკრეტულად რა უნდა გაკეთდეს მთის განვითარებისთვის, ალბათ გაწერილი არის ამ კანონპროექტში ზუსტი დეტალები. ჩვენ თას როგორც მოგახსენებათ, ძალიან ბევრი პრობლემა აქვს ბოლო აღწერებას აჩვენოთ, თუ როგორი დინამიკაა 99 წლის აღწერასთან შედარებით, 2002 წლის აღწერასთან შედარებით, არის მიგრაციული ნაკადები, არის ეკონომიკური აქტიურობა, არის ფაქტიურად ნულოვანი სოციალური პრობლემები, ინფრასტრუქტურული პრობლემები, მთელი სპექტრი პრობლემები და შესაბამისად ამოცანა არის, რომ ჩვენ დავაბრუნოთ თაში პერსპექტივის განცდა, დავაბრუნოთ ეკონომიკური აქტიურობის კერები. სწორედ ამიტომ არის შემოთავაზებული ძალიან ფართო პაკეტი საგადასახადო შეღავათებისა, მათ შორის აწილით განთავისუფლება მოგების და ქონების გადასახადისგან, მეწარმე ფიზიკური პირების განთავისუფლებას საშემოსავლო გადასახადისგან, რაც დამატებით სტიმულებს შექმნისათვის და განხორციელდეს ინვესტირება სოფლის მეურნეობაში, სოფლის მეურნეობის გადამამუშავებელსა და საწარმოებში, ტურიზმის სექტორში, ძალიან მნიშვნელოვანი არის ეს ამ სტიმულების შექმნა და მიდა თქვა სტიმულები ძალიან მალე ამოქმედება. ფაქტობრივად 2016 წლის პირველი ივლისიდან ეს იქნება სრულად ამოქმედებული. ამავდროულად ცალკეული სოციალური შეღავათები, რომლებმაც უნდა ის განსხვავებული კლიმატური თუ ყოფითი პირობები, რომელიც თანში არსებობს, უნდა გარკვეულად დააკომპენსიროს, მათ შორის ექიმებისთვის და მასწავლებლებისთვის დანამატები, მათ შორის პენსიონერებისთვის დანამატები, გათბობის სპეციალური პროგრამები, რომელსაც თავობა შეიმუშავებს. ბატონ თენგიზ, გასაგებია, თაში კიდევ ერთი პრობლემა არის, ასევე სკოლების არარსებობა. აჩადებული თუ არა კანონპროექტში ის, რომ განათლების სამინისტროს თქვენს იმუშავოს ამ მიმართულებით, ძალიან ბევრი სოფელი სკოლის გარეშე დარჩენილი და მათ უწევთ, რომ თქვათ ან რაიონში ან ქალაქში ჩამოვიდნენ და იქ გააგრძელონ თქვათ სწავლების პროცესი. მინდა გითხრათ, რომ ერთის რომ კანონი გათვალისწინებულია, რომ მაღალმთიანი სოფლებისთვის ვაუჩერის გაზრდილი რაოდენობა განისაზღვროს სკოლებში. რაც შეეხება სკოლების სქემას, მათი სქემას, ეს არ არის ცალკე აღებული მთის საკითხი, ამაზე განათლების სამინისტრო მუშაობს და მინდა გითხრათ, რომ ძალიან ეფექტურად მუშაობს მოსწავლეთა ტრანსპორტირების თემა, რადგან თქვენ დავსვით კითხვა, ბევრ სოფელში სკოლა არ არის, მაგრამ როცა დღეს ეს რიგში დგება თემა, როცა სამი ბავში სამი სხვადასხვა კლასიდან სწავლობს ერთად, ეჯობია თუ სატრანსპორტო საშუალებამ გადაიყვანოს 1 კილომეტრი, სადაც პეტრალკილბათ ექნება თავის თანატოლებთან შეხება, ალბათ არჩევანი რომელი მიმართულებით უნდა გაკეთდეს. ბატონ თენგიზ, როგორ ფიქრობთ, ეს კანონპროექტი იქნება თუ არა დასაწყისი მიგრაციის დასასრულის, ასე ვთქვათ, მთებიდან და რა? ჩვენ ფიქრობთ, რომ ამა ხელი უნდა შეუწყოს იმას, რომ გარკვეულწილად დაბრუნდეს განვითარების მუქთი მთაში რაღაცნაირად, იმიტომ რომ ახლა აბსოლუტური საშუალება იმისა, რომ ერთმა კანონპროექტმა თუნდაც დახარჯულმა რაღაც გარკვეულმა სახსრებმა მთლიანად შეაჩეროს ეს წარმოუდგენელი პროცესი. მარტო ქართული მოვლენა არ არის, დამერწმუნდეთ, შვეიცარიის და ავსტრიის ფრებში ასეულობით მილიონი ევრო იხარჯება, მაგრამ იქაც არის მიგრაციული ნაკადები, სოფლიო ტენდენცია ზოგადად ურბანიზაციისა. ამიტომ ვერ ვიტყვით, რომ რომელიმე ქვეყანა შეძლებს გარკვეული პროექტებით ამას, მაგრამ ჩვენ ფიქრობთ, რომ ცალკეულ დასახლებებს, სადაც ეკონომიკური პოტენციალი გამოვლინდება, სადაც საგადასახადო სტიმულები ხელ შეუწყობს განვითარებას, იქ გომარება გამოუჯობესდება, მათ შორის დემოგრაფიული.
შესაძლოა ჩვენ უნდა შევეცადოთ რომ ასეთი პოტენციალის მქონე ადგილები უფრო მეტი იყოს თაში და შესაძლოა იქ დაწესდეს ეკონომიკური ვითარება და ასევე სოციალური და ცხოვრების დონესთან დაკავშირებული ეს პრობლემები, ინფრასტრუქტურასთან დაკავშირებული პირველი სწავლის და ძალიან მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურა, სწორედ ამიტომ კანონ პროექტში გათვალისწინებულია მთის განვითარების ფონდი, რომელიც დამატებით პროექტებს განახორციელებს როგორც ინფრასტრუქტურის კუთხით, ასევე ბიზნესის ხელშეწყობის კუთხით. ბატონ თეგი, ძალიან ბევრი საინტერესო ინიციატივა ჩამოთვალეს, თუ უჭერენ მხარს ამ კანონ პროექტს დეპუტატების უმრავლესობა და ასევე თუ ეთანხმებიან იმ მოსაზრებას, რომ არ უნდა შეიქმნას სახელმწიფო მინისტრი მთის საკითხებში. მე მითხრა გითხრათ რომ რასაკვირველია ძალიან საინტერესო განხილვები ქონდა პარლამენტში, მხარდაჭერა არის, პირიქით არის სურვილი რომ ყველა რაც შეიძლება სწრაფად მივიღოთ კანონის, სწრაფად ამოქმედდეს, სწრაფად ვიმუშაოთ. რაც შეეხება მთის მინისტრის საკითხს, მე ისე და ისე უბრუნდები ამ საკითხს, რომ დღეს არსებულ მთავრობის სტრუქტურას, მის ალკეურ სამინისტროებს სრული უფლებამოსილები გააჩნიათ კონკრეტულად ამ კანონ პროექტის იმპლემენტაციისთვის. თუ დღეს ესში დადგება რაიმე სხვა ტიპის პროექტი, რომელიც მოითხოვს რაღაც დამატებით ინსტიტუტს, რასაკვირველია, ყველა საკითხი შეიძლება იყოს განხილული და აქტუალური თავრობა იმჩელებს და თავის პოზიციას დააფიქსირებს. თუმცა დღეს ფუნქციები განაწილებთ ან იმდაგვარად არის განაწილებული, რომ ვერც განახორციელებს სხვა სამინისტრო ფუნქციას, თქო განათლების სამინისტროს ფუნქციას, განდაცვის სამინისტროს, ენერგეტიკის სამინისტროს ფუნქციას ვერ განახორციელებს სხვა სამინისტროს. ძალიან დიდი მადლობა რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის მინისტრის პირველი მოადგილე თენგი შერგევაშვილი პასუხობდა ჩვენ შეკითხვებს.